გამარჯობა მსმენელს. დიდი ხანი გავიდა ბოლო პოდკასტის ჩაწერიდან. დღეს მინდა შევეხო თემას, რომელიც არის ჩემი ურთიერთობა სოციალურ ქსელებთან და ასევე ესეთი წყაროების და სტატისტიკის გარეშე უბრალოდ ჩემი დაკვირვება რაც არის, ესე თქვა, სხვების ქცევას, რასაც უყურებ სოციალურ ქსელებთან დამოკიდებულებაში, მაგას მიმოვიხილავ და ასევე მოვყვები როგორი ისტორია მაქვს სხვადასხვა სოციალურ ქსელთან ურთიერთობის და დღეს რა ეტაპზე ვარ. პირველ რიგში იმით უნდა დავიწყო, რაც საერთოდ სოციალურ ქსელებში ვარ დარეგისტრირებული, იმ დღიდან მოყოლებული რაღაც ესეთი მოთხოვნა მაქვს საკუთარ თავთან, რომ ბევრ პლატფორმაზე არ ვიყო დარეგისტრირებული და რა გაბნეული არ ვიყო ბევრ პლატფორმაზე. ამიტომ ზუსტად ამ მიზეზით არ მაქვს TikTok-ი გადმოწერილი, დღემდე ეგ აპლიკაცია უბრალოდ ჩემს ტელეფონში არ იქნება, არ გაიაჭანებს, გამორიცხულია და არის კიდევ რამდენიმე სოციალურ ქსელი, რომლებიც არც მაინც და მაინც მჭირდება, ქართველებიც დიდად არ მოიხმარენ თან და უბრალოდ აზრს ვერ ვხედავ, ზედმეტი აპლიკაცია რატო უნდა მქონდეს ტელეფონში ჩამოწერილი თუ სოციალური ქსელია, ასე ვთქვათ, რა მე უფრო რაღაც სხვა ტიპის აპლიკაციები მჭირდება ხოლმე და მიწევს ხოლმე სადმე ანგარიშის შექმნა, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ შეხვალ რომელიღაცა საიტზე, რომელიღაცა პლატფორმაზე აუცილებელი როცა ანგარიშის შექმნა, საკმაოდ ცუდი შეგრძნება მაქვს ხოლმე ზუსტად მაგის გამო, რომ რაღაცა ახალ ციფრულ კვალს ვტოვებ კიდე ახალ ადგილას და ეს ამის გააზრება არ მსიამოვნებს ხოლმე. რომ მოვყვე და დავიწყო ჩემი სოციალურ ქსელებთან ურთიერთობის ისტორია 13 წლის ვიყავი, როცა Facebook-ზე დავრეგისტრირდი. მანამდე, ჩემო მაშინდელმა მეგობარმა შემიქმნა Facebook-ზე გვერდი, იმიტომ რომ მთელ კლასს, ჩვენ ყველა კლასელს ჰქონდა მაშინ Facebook-ი. არ მსიამოვნებდა ეგ, რომ რაღაც FOMO-ს რასაც ეძახიან ინფორმაციის გამოტოვების შიში, ცოტა ეგ მქონდა, რაც დღესდღეობით შემიძლია ვთქვა, რომ არ მაქვს, მიუხედავად იმისა, რომ არც ახალ ამბებს არ ვეცნობი და შემიძლია რომ ხოლმე რომ სოციალურ ქსელებში YouTube-ს თუ არ ჩავთვლით, საერთოდ არ შევიდე თვეების განმავლობაში, ან თუ შევალ მარტო მაქსიმუმ 5 წუთით დავრჩე და არ ვსკროლო, მაშინ მაინც მქონდა რაღაც ეს არც მიკვირს, ახლა დავუშვათ ესე პირობითად 20 ადამიანიდან 18-ს ქონდა Facebook-ი და ფაქტობრივად იმ ორიდან ერთ-ერთი მე ვიყავ, რომელსაც არ ქონდა საერთოდ შექმნილი. უბრალოდ მაინტერესებდა, ყველაზე ჩემი პირველი კითხვა ის იყო, მაშინ დღეს როგორიც არის TikTok-ი, შეიძლება ცუდად ვადარებ, არ ვიცი, მაგრამ დაახლოებით ისეთივე რაღაცა მონოპოლია ქონდა თითქოს Facebook-ს, იმიტომ რომ მაშინ Instagram-ზეც მაინც და მაინც ბევრი ხალხი არ იყო და ასე შემდეგ. აი, თუ გინდოდა რომ ვინმეს მაგარ ტიპად ჩაეთვალე, უნდა ყოფილიყავ Facebook-ზე დარეგისტრირებული და უნდა ქონოდა უკვე ფოტოები დაყრილი, რასაც ქვია რა. და აი, დღიურშიც რომ წერდი, ჩემი პირველი კითხვა იყო, აი ასეთი რა ყრია ამ Facebook-ში, რომ ყველა, ასე ვთქვათ, გაიქცა სასწრაფოდ და შექმნა პროფილი, ან ჩვენ ბავშვებს რად გვინდა Facebook-ის ქონა, აი ამას ვერ ვიგებდი, ამ კითხვაზე, ასე ვთქვათ, ვერ ვცემდი პასუხს. და რამდენჯერაც ისე შევედი, ესე ვთქვათ, ავტორიზაციის გარეშე, როცა გვერდი არ მქონდა, რაღაცა ძალიან გადავიტვირთე ემოციით, არ მომეწონა რაღაცნაირი შეგრძნება იყო, ჯერ მარტო ის, რომ სხვათა შორის სხვა რაღაცებზე ეგრე არასდროს არ ყოფილა, რომ Facebook-ი იყო მაინც ეგეთი, იმიტომ რომ ვიღაცებს უგზნობინებიათ კიდეც, რომ იქ თუ რაღაცას გააზიარებდნენ, ის გაზიარებული რაღაც ყველა მიცოდა და შენ თუ არ გქონდა, ესე იგი ინფორმაციის მოკლებული იყავი, გამოტოვებული გქონდა უკვე. და რაღაცა თითქოს ჩემ ხასიათში რო არ ზის ისედაც ეს ყველაფერი, რომ რაღაცის გამო რაც არ მაქვს ან რასაც არ ვაკეთებ და სხვები აკეთებენ, მაგის გამო შემწხვეს, თითქოს ეხლაც კი რო ვამბობ, თითქოს მერიდება, მაგრამ მაშინ რასაც განვიცდიდი ეგ იყო რა. ჩემმა მაშინდელმა მეგობარმა შემიქმნა გვერდი, პაროლიც თვითონ ქონდა, პროფილის და ქავერის ფოტოს თვითონ ამიტვირთა, შესაბამისად მე არანაირი წუნება არ მქონდა ყველაფერზე, მე თვითონ ვერ შევიდოდი, მაშინ თან რო შეხვიდოდი, უბრალოდ მაინტერესებდა ჩემი გვერდი როგორ გამოიყურებოდა და შევედი ჩვეულებრივად რა, მაშინ ცოტა სხვანაირად გამოიყურებოდა Facebook-ი თვითონ თავარი გვერდი.
და ისედაც ვიღაცის პროფილზე რო გადახვიდოდი, თითქოს რაღაცა დოსიესავით თუ CV-სნაირად იყო თითქოს ჩამოწერილი, აი ვინც ვისაც მაშინ ქონდა Facebook-ი, ემახსოვრება რაზე ვამბობ. და ვერაფრით ვერ ვიპოვე ლოგინის ღილაკი, ვერაფრით ვერ მივხვდი ავტორიზაცია საიდან მომეხდინა, ან ფოტო რანაირად იყო ატვირთული, ვერაფრით ვერ მივხვდი და რო ვნახეთ ან რო ყველას ვყავდი დამეგობრებული კლასში, რაღაც აი მაგან ძალიან გადამტვირთა უარყოფითი ემოციით, რა ძალიან უცნაური მომენტი იყო. აი თითქოს მაინტერესებდა ხო, ამდენ ხანს მაინტერესებდა რა ეყარა ამ Facebook-ში, მაგრამ რო დავინახე, რომ ასე ვთქვათ, ყველას ვყავდი დამეგობრებული და მე თან ვერ შევდიოდი ამ გვერდზე, რაღაც ძალიან უარყოფითი ემოცია იყო ჩემთვის რა. რაღაცა არ მომეწონა, ვერ ვარქმევ სახელს ზუსტად რა იყო ეგ, მაგრამ გამოვედი ეგრევე, მით უმეტეს თან რო ვერ ვიპოვე პაროლი საიდან შემეყვანა და ეს მოხმარებლის სახელი და ასე შემდეგ. ეს ძველი გვერდი ძველ გვერდად დარჩა, თან მე იმ მეგობართან საკმაოდ ისეთი კონფლიქტი მქონდა რაღაც ჩემთვის დღემდე საკმაოდ სერიოზული მიზეზის გამო და ეს იმას ნიშნავდა, რომ რადგან აღარ ველაპარაკებოდი რაღაც პერიოდის განმავლობაში, ეს ნიშნავდა, რომ პაროლს ვეღარ ვკითხავდი, ასე ვთქვათ, რა იყო. ერთხელ ვცადე ბედი და ვკითხე, მაგ დროს უკვე, ესე ვთქვათ, მოშორებულები ვიყავით ერთმანეთს. რა ვკითხე, არ ვიციო, ესე მითხრა, ის გვერდი გაყინულია უკვე რა. და რაღაცა უპატივცემულობის ის დამრჩა. აი რაღაცნაირად ვიგრძენი თავი, რომ თან თითქოს ჩემ თავსაც საყვედურობდი, რომ რატომ მანამდე ვერ ვიკითხე ეს ჩემ მონაცემი, რომ მე თვითონ რაღაცნაირად შევსულიყავი Facebook-ზე და საკუთარ გვერდზე მე თვითონ ყოფილიყავი რა. ხო და რადგან მე ვიყავი რაღაც მომენტში ერთადერთი კლასში, ვისაც Facebook-ი არ ქონდა რაღაც პერიოდში. რაღაც ცუდი კომენტარებიც გამიგია ჩემზე, როგორც ბრბოს ჩვევია ზოგადად, ვინმე თეთრ ყავს რომ დაინახავს თავის რიგებში. რაღაცა კომენტარებიც იყო, რომ ფოტო როგორ უნდა ატვირთო მეთქი, ერთხელ ვიკითხე, უბრალოდ ფოტო როგორ უნდა დადო მეთქი, ვიკითხე და უნდა ატვირთო, ძალიან ისე მოკლედ და სარკასტულად და რაღაცა უხეში ტონით ესე მიპასუხეს რა და ეგ მაშინ ჩემთვის ცოტა მაზოლივით იყო ეგ თემა, იმიტომ რომ თან მე რაც მაინტერესებდა ელემენტარული Word-ის და PowerPoint-ის და ესეთი პროგრამების სწავლა მეზარებოდა და არ ვჯდებოდი და მე თვითონ არ ვარკვევდი, ჯერ ცალკე ამის გამო მქონდა რაღაც უკმარისობის გრძნობა, რომ თუ გაინტერესებს, აი რატო არ ჯდები კომპიუტერი ხო გააქვს და შეგიძლია რაღაცა ჩვეულებრივი ხელმისაწვდომობაც გააქვს, რატო რაღაც კითხვა რო გიჩნდება, რატო არ წერ Google-ში და რატო არ იძიებ პასუხს ეგრევე. დღემდე მაქვს რა გარკვეულწილად ეგ პრობლემა, დღეს ვცდილობ მაგის გამოსწორებას, რომ რაღაცა კითხვა რო გამიჩნდება, ან ასე ვთქვათ, ინტერნეტში რამის მოძიებას ან რაღაც პროგრამის სწავლას რაც სჭირდება, ცოტა დიდი ხანი მჭირდება ხოლმე ჩემთვის ვაიძულოთ და ვაჯანჯღარო, რომ მივიდე და დავიწყო იმ რაღაცის გარკვევა რა. და ესე მგონია, რომ მაგ წლებიდან მოდის ეგ. მოკლედ ძალიან ბევრი რო არ გავაგრძელო, რადგან ჩაფლავდა იმ ყველაზე პირველი გვერდის, რომელიც სხვამ შემიქმნა აღდგენა, ავდექი და 13-ის რო ვიყავი, ნუ თან დამეხმარდნენ და ისე მეილიც პირველად შევქმენი მაშინ, რაღაცა უფრო სადაც ვიგრძენი თავი და თითქოს დავმშვიდი კიდეც ცოტა. აი როგორ შეიძლება ხა აი კიდევ ერთხელ ვამბობ, ეგ ჩემ ხასიათში არ ზის არანაირად, უბრალოდ მაშინ იყო ისეთი სიტუაცია, რომ მე თვითონ რაღაც რომ მაინტერესებდა და ამ კითხვებს პასუხს რომ ვერ ვცემდი, რომ იმით რომ მე თვითონ ვერ შევდიოდი Facebook-ზე და ვერ ასე ვთქვათ, ავტორიზაცია არ ვიცოდი საიდან ხდებოდა და ასე შემდეგ. და დღემდე ეგრე მაქვს ეგ თვისება რაღაც ინფორმაციის გარკვევასთან დაკავშირებით, აუცილებლად უნდა გაეცეს რაღაცას პასუხი, რაც ძალიან მაწუხებს მით უმეტეს დიდი ხნის განმავლობაში. თუ არა და მე რაღაცა უფრო ცუდ რაღაცად გარდაიქმნება ხოლმე, რაც მე გაღიზიანებაში გადადის რა, ნუ ესე ვარ მოწყობილი. ხო და 13 წლის რო ვიყავი, ხო რაღაცა ნათესავებს გაუგზავნე, მეგობრობის თხოვნა, იქ ვინც კი ვიპოვე და ვისი სახელი და გვარიც კი ვიცოდი. და ეგ იყო ჩემი პირველი შეცდომა, რომელიც ესე 2 წლის წინ ვინანე ყველაზე მწარედ პირველად. ხო, აი ვისაც იცნობ, რაღაცა გვერდს რო შექმნი, ეგრევე ყველა არ უნდა დააფოლოვა, არ უნდა დაიმეგობრო, უბრალოდ არასწორია, იმიტომ რომ
მართალია როცა მეგობრობიდან შლი ვინმეს Facebook-ი მაგ ან არც Instagram-ი, არც Facebook-ი და არც Instagram-ი იმ ადამიანს შეტყობინებას არ უგზავნის, მაგრამ შენ თვითონ გაქვს რაღაც ის შფოთვა, რომ აი ერთ დღესაც აი თამით უმეტეს სამართლიანად რო ხარ ვიღაცაზე გაბრაზებული ან ყველანაირი კონტაქტის გაწყვეტა რო გინდა. ხო შეიძლება რომ ერთ დღესაც მოისურვოს თავის რაღაცა ველში ჩაწერა ან რაღაც საძიებო ველში შენი მოძებნა და უცებ ნახავს რომ დამეგობრებული აღარ ყავს და პირველი ამაზე ვფიქრობდი ხოლმე ყოველთვის აი ვიღაცეები კარგახანს ვერც წამიშლია მაგის გამო რომ კარგად მინდოდა და მომეფიქრებინა სადღაც ქუჩაში რომ შემხვდებოდა მე რამე პასუხა რაღაცა რა მიზეზი წაგშალე მეთქი აი ამ Facebook-ის შექმნით ის რაღაც იქ მიმების გვერდების გამოწერა რეალობა თუ გახსოვთ გვერდი მაგ დროს ვინც იყავით მოზარდები ალბათ საკმაოდ ესეთი პოპულარული გვერდი იყო რაღაც სულელური ჯგუფები გიჟების სამყარო რაღაცა ყვითელი ქალბატონების სამყარო აი თან მაშინ ესეთი იდიოტობაც გამახსოვრებათ აი არაფერ შუაში რო არ იყო რომ არც იყო აუცილებელი არანაირი ასე ვთქვათ სოციალური მიზნისთვის და არც ქვემოქმედებისთვის რო არ იყო საჭირო ესეთ ჯგუფებში ხალხს შეეძლო რომ პირდაპირ დაემატებინე და ეგ ერთ-ერთი რაღაცა იყო რაც ყველაზე მეტად მაღიზიანებდა მაშინ ჩემ მეორე შეცდომა გარდა იმისა რომ ყველა დავიმეგობრე ვინც კი ვიცოდი და ვისაც მაშინ ვიცნობდი იყო ის რომ ხო აი მასწავლებლების დამეგობრება არ ვიცი ვერავის არჩევანში ვერ ჩავერევი მაგრამ მე თვითონ ჩემსავთან ყოველ შემთხვევაში ესე გადავჭერი და ესე დავასკვენი რომ ჯობია რაც შეიძლება ნაკლები ესე ვთქვათ მასწავლებელი დაიმეგობრო მით უმეტესთან გააჩნია როგორი ფსიქოლოგია აქვთ რა იმიტომ რომ უფროსები რომლებიც არ გიცნობენ კარგად კი ნუ მათთვის თლად უცნობი არ ხარ მაგრამ აი ამდენი უაზრო კრიტიკა რაღაცა ჩარჩოებში მოქცევა სტერეოტიპები აი ესე ვინც აზროვნებს იმათ ბავშვებს თვალი არ უნდა ადევნონ სოციალურ კლასში თუნდაც მოსწავლეები იყვნენ რა და რატომღაც ეგ ცუდ ტონად არ ითვლება დღეს რაღაც კრიმინალურიც არ არის მაგაში არაფერი სასწაული დანაშაულიც არ არის მაგრამ ჩემი გადმოსახედნია ვლაპარაკობ და ჩემი პროექცია ეგ იმიტომ რომ დამაბრუნო უკან იგივეს არ გავიმეორებდი ნამდვილად აი ლექტორების დამეგობრება უფრო სხვა საქმეა იმიტომ რომ იქ რაღაცა ეს არის შენი მეორეული კავშირი რა იქ შეიძლება სამსახურის მოძიებაშიც დაგეხვანო და ეგ საერთოდ სხვა ამბავია იმიტომ რომ ხო გასაგები მიზეზების გამო ჩემ მეორე შეცდომა იყო ის რომ აი ეს რაღაცა გვერდს რომ მოვიწონებდი, იქ მსგავს გვერდებს რო აგდებდა, აი ეს მოწონების ღილაკზე დაჭერა მომწონდა რა და აი ისეთი სისულელები მქონდა გამოწერილი განსაკუთრებით 3-4 წლის მერე რო გადავათვალიერე რაღაცა მელისას სამზარეულო, გლების ფერმა, სპილოების საავადმყოფო, კოლორადოს რაღაცა პეპლების თავშესაფარი, აი რაც კი ოდესმე ამოუგდია მსგავსი გვერდი, უბრალოდ იმიტომ ჩემი ინტერესების გამო არა, უბრალოდ ვაჭერდი და ყველაფერს ასე ვთქვათ ვიწონებდი რა. მესამე რაღაცა რამაც ძალიან დამტანჯა ბოლო დროს, იმიტომ რომ წაშლა მედონა მაგ ყველაფრის იყო, აი თუ გახსოვთ ახლა მე მგონი ძველად ვისაც ქონა მონიშნული იმათ დარჩათ, მაგრამ აი სერიალების, გადაცემების, ფილმების მონიშნა ინტერესებში, აი ეგენი განსაკუთრებით წაშლილი გვერდები რომლებიც იყო, აი მართლა ცხვირში მოვირტყი და კისერი წავიტეხე, იმიტომ რომ ვერაფრით ვეღარ წავშალე. ის გვერდი რო წაშლილი იყო, შენ ინტერესებიდან აღარ გაჩლებინებ და ეს ცოტა ხნის წინ მოახერხე, რომ გავწმინდე ეგ ისიც, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან მაწუხებდა, თვალს აწუხებდა, ძალიან რაღაც მახინჯად ჩანდა და ძლივს მოვიშორე ეგ ყველაფერი ამდენიმე წელი ვცდილობდი. მაგ დროს გაფრთხილებული ვიყავი თუ არა იმაზე, რომ ვიღაცამ შეიძლება სოციალურ ქსელში ვიღაც უცხომ ფული გთხოვოს. რაღაც აი პირველად რო იყო ეგეთ შემთხვევა, არავის არ გაუფრთხილები ვარ სხვათა შორის ესე პირისპირ, ვინმე უფროს, მაგრამ აი ყურმოკრული გადაცემა თუ იქნებოდა სადმე ან შემთხვევის სტატიას თუ ამომიგდებდა ან რაღაც ახალ ამბებში იქნებოდა
სადღაც მახსოვს ეგეთი რამე გაჟღერებული, რომ არაფრით არ შეიძლება მეილზე ან Facebook-ზე ვიღაც უცხო თუ მოგწერს და ითხოვს შენ საბანკო მონაცემებს, მათთვის რაც რამიზეც უნდა თქვა, არ შეიძლება ფულის მიცემა უცხოსთვის. ეს რაღაცნაირად პირველად რომ მოხდა ეგ, თითქოს უკვე ვიცოდი, ეგეთ შეგრძნება მქონდა, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ ყველანაირად გაფრთხილებული ვიყავი. მაგალითად, ჩემთვის არავის არ უთქვამს, რომ ჩატში თამითმოდეს მაშინ ბევრი იყო, რაღაცა გადადი ამ ლინკზე და ეს გვერდი მოიწონე, ნუ დაგეზარება, რაღაცა იყო იქ ნამუს შეგდებები, ისიც გამახსოვრებათ, რომ რაღაცა chain messages, რაღაც ჯაჭური წერილი თუ ჯაჭური მეილი თუ არ ვიცი როგორ ქვია, ამას თუ 30 ადამიანს არ გადაუგზავნი, არ გადუყვებ, რაღაცა ყველა დაგეღუპება, მარტო დარჩები უსახლკარო ღიაცის ქვეშ, რაღაც სასწაული შეშინებები მოყვებოდა ხოლმე მაგას და ისეთ ვიღაცებს გამოგზავნეთ ეგ ჩემთვის რომ უბრალოდ გავშტერებულ ვარ, იმიტომ რომ საერთოდ არ მქონდა ეგეთ წარმოდგენა რომ ესეთ დეგენერატობაში იქნებოდნენ გარეულები რა. და ხო ეგ ცალკე იყო და არავის არ გაუფრთხილები ვარ იმაზე რომ ლინკის როცა გიგზავნიდნენ შესაძლოა ყოფილიყო ვირუსი და ერთხელაც რომ დავაჭირე ამ აღარ მახსოვს ვინ გამომიგზავნა, აღმოჩნდა ვირუსი და მე ვიღაცამ მითხრა რომ აი მთავარი დამნაშავე მაგაში იყო ეს ლინკზე გადასვლა. ეგ არ ვიცოდი, ეს გვერდი რაც მქონდა რაღაცა გაიყინასავით, იმიტომ რომ მახსოვს რომ ეს პირველი გვერდი რაც შევქმენი თითქოს ეგ რაღაცა ეგ გაუქმდა და ახალი შევქმენი თუ რაღაც თუ არ შემიქმნია ახალი, ყოველ შემთხვევაში რაღაც პერიოდი გაფუჭებული იყო და ეს ამდენ ხანს რომ მაინტერესებდა და ამ ასე ვთქვათ Facebook-ზე ყოფნა რა იყო, ისევ რაღაცა პერიოდით შეიზღუდა ეგ რა ამ კომპიუტერის დავირუსების გამო. საერთოდ არ მქონდა გაგონილი ალგორითმი რა იყო მაშინ. მაინც და მაინც არც არავინ იცოდა ალბათ, რა ვიცი, პროგრამისტების და დეველოპერების და ასე შემდეგ ამ განათლების მქონე ხალხის გარდა. და თან მაშინ რაღაც სხვანაირად მუშაობდა ყველაფერი. დღეს Instagram-იც და Facebook-ის ალგორითმი ცოტა შეცვლილი და დღესაც ბევრი მგონია, ბევრი ადამიანი მიუხედავად იმისა, რომ ალგორითმი უკვე ვიცით რა არის, ბევრი ადამიანი მგონია მაგის მიმართ მოწყვლადი. ყველაფერს ვალაიკებდით მაშინ და გაზიარება ხო საერთოდ, აი, რაც კი ყვავილის ფოტო იქნებოდა თუ ბავშვის ფოტო თუ რამე ციტატა, რაც მომეწონებოდა, აბსოლუტურად ყველაფერზე გაზიარებას ვაჭერდი. ისე რომ ასევე ესე ვთქვათ, ჩემი სოციალური ქსელის დეტოქსის წლებში რომ გადავხედე მაგას, რაღაცები საერთოდ რაღაცები მახსოვდა, იმიტომ რომ იყო დასამახსოვრებელი ანეკდოტი ან დასამახსოვრებელი ციტატა, ამ ფოტო, რომელსაც ესე ვთქვათ, ხშირად უყურებდი, მაგრამ ისეთი რაღაცები მქონდა გაზიარებული, არც კი მახსოვდა და აი ვერაფრით ვერ ვიხსენებდი, რომ ოდესმე ვიხილე საერთოდ ეკონტენტი და სოციალურ ქსელს ცუდი ეგა აქვს, რომ ისე აჩერებს აზროვნების და ფიქრის პროცესს, რომ რაღაცა აი ალალბედზე უყურებ ყველაფერს რაციონალურად კონტენტს აღარ უყურებ თითქოს, აი რაღაცა აზრები გათიშული გაქვს და ხშირად ყოფილა რომ Instagram-ზეც ცოტა რომ გავერთი ამ rilsების სკროლაში, მივხვდი რომ რაღაცები რომ მქონდა შენახული, ისე შევინახე, რომ არც მახსოვდა საერთოდ იმ ვიდეოში რა ხდებოდა, შინაარსი არ მახსოვდა და ეგრე იცი ზუსტად სკროლვამ და ზედმეტად ბევრი კონტენტის ნახვამ, იმიტომ რომ ამდენი ინფორმაცია უბრალოდ ადამიანის წვინისთვის არის დამღუპელი. არავის არაფერში არ ეხმარება სკროლვა ფსიქიკას და გონებრივ შესაძლებლობებს ნამდვილად არ ავითარებს. და ეგ არ მესმოდა ზუსტად რომ ეს ყველაფერი არ უნდა მოიწონო, რაღაცა ყველაფრის თითქოს რაღაცას ამტკიცებ, შენ თავთანაც ამტკიცებ და სხვებთანაც, რომ აი ხედავ იმ კონტენტს და ეს რო ხედავ, ეს უნდა დაამტკიცო თითქოს მოწონებით და გაზიარებით რა. რაღაც უცნაურია. ძალიან რაღაც სიღრმისეულად არის გამოსაკვლევი და ძალიან საინტერესო საკითხია, როგორ ასე ვთქვათ, ფუნქციონირებს ადამიანის ტვინი სოციალურ ქსელში რო შედის რა და უაზრო დროს სკროლავს მით უმეტეს მაშინ. მოკლედ რო ვთქვა, 13-დან 17 წლამდე დამოკიდებულება, რასაც ქვია Facebook-ზე, ვიყავი სერიოზულად დამოკიდებული. მაშინ Instagram-ი არ მქონდა, Facebook იყო ჩემი ერთადერთი სოციალური ქსელი და ჩემი სახელის გვერდით მუდმივად ენთო მწვანე.
რასაც სხვათა შორის ვაცნობიერებდი, არ მომწონდა და მიშლიდა ხელს. ვერ ვიტყვი, რომ დილიდან დაღამებამდე ვიჯექი, ან სკოლიდან როგორც კი მოვიდოდი, მთელი საღამო Facebook-ზე ვიჯექი და მარტო ძილის წიმანებებდი თავს. ვერ ვიტყვი, მაგრამ სადღაც ესე დღეში 4-5 საათი რო აიღო, კაი 5-6 საათი, ეგეც საკმაოდ ბევრია. საკმაოდ მოზარდისთვის ძალიან ბევრია ეგ. ახლა დღევანდელი გადასახედიდან როცა ჩემი საშუალო დრო არის 5 წუთი ხო, მით უმეტეს წარმოუდგენელი. არ მომწონდა და ვიღაცამ რო თქვა. ჩემზე უიხო, მარის ვხედავ რომ შემოსულია ხოლმე, მწვანიანთია ხოლმეო. ისე არ მესია მოუნა, რომ აი ჩემ თავს შევხედე სხვისი თვალით. ახლა იმ ვიღაცას სულად კი არ უთქვამს ჩემზე, უბრალოდ აღნიშნა რომ ეს შემოსულია ხოლმე ხშირად და სულ მწვანიანთია. აი ეს არ მესია მოუნა, ასე ვთქვათ. არ ვიცი, გინდა იმიჯი დავარქვათ მაგას, გინდა რაღაცა ყველაფერი თვითი პრეზენტაციის ნაწილია რა. აი ძალიან არ მესია მოუნა მაგის გაცნობიერება, რომ სხვებიც ხედავდნენ, ესე ვთქვათ, მე რომ რაღაცაზე ვიყავი დამოკიდებული. მე ზოგადად ვიცი ხოლმე რაღაცების, განსაკუთრებით გეგმები რაც მაქვს ან იდეები და მით უმეტეს სერიოზული დამოკიდებულება თუ მაქვს ამ იდეების მიმართ. ძალიან დეტალებში წარმოდგენა ისე, რომ ის რაღაცა უკვე მგონია ჩემ ცხოვრებაში არსებული. და ეს ძალიან დეტალური წარმოდგენები მით უმეტეს ემოციურად დატვირთული რომ არის, მით უმეტეს მაგ პერიოდში მიშლიდა ძალიან ხელს, იმიტომ რომ მარტო ვიყავი იმ რაღაც წარმოსახული სცენების გამეორებაზე, მით უმეტეს მასში რაღაცა ახალ მუსიკასაც პოულობდი, ახალ სიმღერებს. და ფაქტობრივად ყველაზე დიდ დროს რასაც უთმობდი, მუსიკის მოსმენაში ცუდი არაფერი არა, იმიტომ რომ ძალიან ნოსტალგიურად და ძალიან კარგად დამახსოვრდა მაინც ეგ პერიოდი. ყველაზე მეტ დროს უთმობდი რაღაცების წარმოდგენას, გეგმების დაწყობას და მუსიკის მოსმენას. თან ისე ხდებოდა, რომ მაშინ რომელი ჯგუფებიც აღმოაჩინა, რომელი მომღერლებიც ისეთი სიმღერები ჰქონდათ, რომ თითქოს სიტყვებით ზუსტად პასუხობდა იმ მომენტში ჩემ არსებულ მდგომარეობას ცხოვრებაში. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ დღემდე რაღაც მომენტში დღემდე შენარჩუნდა, ეგ არ ვიცი რანაირად ხდება, ეგ ძალიან უცნაურია, მაგრამ თითქოს ჩაჯდება ხოლმე რაღაც მომენტში. აი მეგონა რომ იმ სიმღერის ტექსტიდან იმ სიმღერის ტექსტში რაღაც ჩემ მაშინდელ მდგომარეობას ვხედავდი. ამიტომაც ცუდი მაგითი იყო ზუსტად სკოლის დავალებებზეც ეგრე დამემართა, რომ დამიგროვდა ამ რაღაცა ბევრი წარმოდგენის გამო 85% რაღაცებზე ვოცნებობდი და ვგეგმავდი და რაღაცების წარმოსახვაში ვადგენდი და 15%-ს ვაკეთებდი, ან შეიძლება უფრო ნაკლებსაც. და რაღაცა საკმაოდ ცუდი არანაირად, მაგრამ უცნაური პერიოდი იყო. ვაკედან ესე სკოლის დამთავრებისკენ რაც უფრო ახლოს მივდიოდი, 17-ის რო ვიყავი, არ ვიცი ზუსტად საიდან გამიჩნდა, ესე ვერ ვიხსენებ, რომ რაღაცა კონკრეტულმა მიბიძგა, მე თვითონ ჩაუღრმავდი ალბათ ჩემს ურთიერთობას სოციალურ ქსელებთან. და დავიწყე გადახედვა საერთოდ როგორ ვიყავი წარმოდგენილი Facebook-ზე. და ზუსტად მაშინ აღმოაჩინა, რომ თქვი წეღანის მგლების ფერმა და მილისას სამზარეულო და პეპლების თავშესაფარი და სულელური უამრავი ჯგუფი, რომელშიც სხვების მიერ ვიყავი დამატებული ისე, რომ არც უკითხავთ, უამრავი იდიოტური გვერდი, გაზიარებული პოსტები, რომელიც როგორც წეღავ თქვი, ამ უაზრო სკროლვის გამო არც მახსოვდა შინაარსი, როდის რა გავაზიარე. რომ უამრავი იყო მეთქი, გულისხმობ ყველაზე უარეს რიცხვს. აი, ყველაზე მეტი რაც კი შეიძლება რომ წამოვიდგინოთ. მე თვითონ გამოვშტერდი და მაშინ ყველაზე კარგად გავიაზრე, რაც მე გამყვა დიდხანს და დღემდე მაქვს ეგ ესე ვთქვათ თვითგაცნობიერება სოციალურ ქსელებთან მიმართებაში, რომ რა შეიძლება გიქნას ამ აი სულ რაღაცა ინფორმაციას რო ხედავ, სულ ფოტოები, სულ კონტენტი. პირველ რიგში ვინც დამეგობრებული მყავდა,
დაფოლოვება წავშალე, ასე ვთქვათ, Facebook-ზე, რა იქ ხო ორივე არის, ნუ Instagram-ზე მარტო დაფოლოვება. Facebook-ზე არ მომწონდა და მაშინ მივხვდი მაგას, რომ ძალიან უარყოფითი იყო ჩემთვის ეგ. იმიტომ არა, რომ ჩემი ცხოვრება უფრო ცუდი მეჩვენებოდა სხვებთან შედარებით, უბრალოდ არ მსიამოვნებდა, რომ ამდენი ვიცოდი სხვების ცხოვრებაში რა ხდებოდა. გარდა ამ გვერდების წაშლის, ამ რაღაცა ძველი მოწონებული ინტერესების გადაცემების და რაღაც აი მაგ ინტერესების სექციაში რაღაცების წაშლის პარალელურად დავიწყე ხალხის დაანფოლოვება, ასე ვთქვათ. ვიცი რომ ცუდად ჟღერს ეს რაღაც ინგლისური ბარბარისმები, უბრალოდ ხო, კარგი გამომწერების წაშლა Facebook-ზე. და დღემდე ეგრევა, რომ თუ ვინმე დამიმეგობრებს, ან მე დავიმეგობრებ, მაშინვე followings ეგრევე ვშლი ხოლმე. ძალიან მყარად ჩამიჯდა ეგ ჩვევაში. აი მაგ პერიოდიდან მახსოვს, რომ ბევრად უფრო გაცნობიერებლად ვუდგებოდი ხოლმე, რას ვაკეთებდი, რას ვაზიარებდი, რას ვიწონებდი. იმიტომ რომ ძალიან კარგად დავინახე, ძალიან ნათლად დავინახე, მით უმეტეს რომ გავაცნობიერე, რომ რამდენი გაზიარებული კონტენტი და რამდენი ნანახი ფოტო და რაღაცა არ მხსომებია თურმე, აი ეს არ მესიამოვნა, რომ ესე იგი ეგ ნიშნავს, რომ ზედმეტი ინფორმაცია მივიღე რაღაც პერიოდში. თან ისე რომ არ ვჭირდებოდა არც საგანმანათლებლო ყოფილა და ასე შემდეგ. მაგ დროისთვის თან ისიც უნდა აღვნიშნო, რომ რაღაცა რაოდენობის კონსერვატიული გვერდებიც ჰქონდა გამოწერილი, რაც ვისი პოსტებიც ვისი ბევრი პოსტიც ეჭქვეშ დავაყენე, იმიტომ რომ ძალიან ამორალურ რაღაცებს დაუჭირეს მხარი, მიუხედავად იმისა, რომ კონსერვატორებს ვერაფრით ვერ დააჯერებ მაგას, რომ რამით ამორალურები არიან, იმიტომ რომ მარტო ღმერთის და ოჯახის სახელს იხვევენ ხელზე, შესაბამისად როგორ შეიძლება რომ მორწმუნეს და კონსერვატორს რამე შეეშალოს. ზოგადად ესეც ჯერათ თვითონაც და ამის სხვებისთვის თავზე მოხვევაც უნდათ. ჯერ მე თვითონ მაწუხებდა შინაგანი კონფლიქტი მქონდა, იმიტომ რომ მარტო სხვების დასისხლენებაზე და სისტემურად თუ პირდაპირ მნიშვნელობით დაჩაგვრაზე იყვნენ მიმართულები და მე თვითონ მქონდა კონფლიქტი, რატო უნდა ვიყო ამ ყველაფრის ნაწილი, როგორ არც არადოს მithქვამს მანამდე რომ კონსერვატორი ვიყავი, იმიტომ რომ არც ახლა მგონია რომ რაღაცა ესე მგონია რომ ზედმეტად ჩარჩოში აქცევს ეს რაღაცა იდეოლოგიის თვითგამოცხადება, რაღაცა ღირებულებებს, მაგას ჯობია რომ ღირებულებები და შენი ესე ვთქვათ მიზნები და სოციალური წუხელი უბრალოდ ზეპირად ჩამოთვალო და არ შეკრა, ყოველ შემთხვევაში მე ჩემ თავთან მიმართებაში ისეთ დამოკიდებულება მაქვს, რომ არ არის საჭირო ეს ყველაფერი, ამ ყველაფერს იდეოლოგიის სახელი ერქვას, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცები იყოს, რაღაცები გაგაჩნდეს, რაც იმ იდეოლოგიაში არ ჯდება და მე რაღაც ურთიერთ გამომრიცხავ იყოს და წინააღმდეგობაში მოდიოდეს. რაც ჩემ გარშემო იყო მაშინ ეს ნარატივები და მე რასაც თავს ვუქნებდი, აი ეს ყველაფერი რომ დავინახე იმ გვერდებში, ამიტომაც მქონდა გამოწერილი. სხვათა შორის კოცების მე აღმოჩინე რომ თურმე ეგენი ყოფილან კოცების რამდენიმე ტროლიც ყავდა გამოწერილი. რომლების პოსტებიც მაშინ აგრესიული არ მეჩვენებოდა იმ გადასახედიდან და არც მიკვირს რა თქმა უნდა. უნივერსიტეტში რო ჩავაბარე, ოდნავ მქონდა ისევ რაღაც მომენტში დამოკიდებულება, ოდნავ რა შეედრებოდა 13-14 წლის რო ვიყავი მაშინდელ პერიოდს. ყველაზე მეტად მაგას ის უწყობდა ხელს, რომ ტელეფონში პირდაპირ წინა გვერდზე იყო Facebook-ი და რომ საათს რო ვნახულობდი, ძალაუნებრივად რო ხედავ ადგები და შეხვალ, რომ საფერი გჭირდებოდეს რაღაცა ეს ცუდად იცის ტვინმა, რაღაცა აპლიკაციებზე, ესე ვთქვათ, მიბმა. და მაშინ უნივერსიტეტში ბევრი ისეთი რაღაც გავიგე, რამაც ჩემ კითხვებს და ეჭვებს განსაკუთრებით ამ სოციალურ პოლიტიკურ კონტექსტში ბევრ რაღაცას გასცა პასუხი და თუ მთლიანად პასუხი ვერ გასცა, მე თვითონ გამიჩნდა ახალი კითხვები, ყოველ შემთხვევაში ბევრ რამეში სწორი მიმართულება დავინახე. ეს იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი გაცნობიერება, განსაკუთრებით მარგინალიზებულ ჯგუფებთან მიმართებაში. რაც იმას მოწმობს, რომ ჩემთვის ესე ვთქვათ, ბჭყალებში ტვინი არავის არ აურევია. იმიტომ რომ
არც ეგეთი მოწყვლადი და უნებისყოფო არ არის ადამიანი, რომ ასე ადვილად აერიოს ტვინი და საკუთარი აზრები საერთოდ არ გააჩნდეს. მაშინ ძალიან ცუდად ქონია საქმე. ესე იგი ტვინ გამორიცხილია და ამ ტვინ გამორიცხილობაში რჩება ამ ვაკუუმში და სამაგეროდ თავის ყველაზე საძულველ ჯგუფებს, რომლებიც არიან, ასე ვთქვათ, სოციალური დემოკრატიის მომხრეები და ლიბერალები, ამათ თulis ყველაფრის მტრად რა და ამათ უწოდებს ახეთ ტვინ გამორიცხილს და პროპაგანდის მსხვერპლს, როცა პირიქით არის და ყოველთვის პირიქით იყო. ხო, ეგ აუცილებელი სათქმელია და ჩემთვის მაგის, ასე ვთქვათ, აწმყოში გაცნობიერება იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ისედაც მუდმივად გამახვილებული შეგრძნებები მაქვს და გამახვილებული ცნობიერებაც რა. თუ ხვდებით რას ვამბობ. და მაგ დროს წავშალე ეს კონსერვატიული გვერდებიც არავის არ უთქვამს საერთოდ და არც არავისთვის მithქვამს რა გვერდებს მქონდა გამოწერილი, ჩემთვის არავის არ გაუკონტროლებია, ასე ვთქვათ, სოციალურ ქსელში რას ვიწონებდი და რას ვაზიარებდი და მთლიანად მე ვმართავდი ამ პროცესს, ესე რომ ვთქვათ. და სხვათა შორის ისეთ შეგრძნება მქონდა განსაკუთრებით ეს აბორტის აკრძალვის მომხრე გვერდების წაშლის მერე, რომ რაღაცა სწორი გავაკეთე. და კიდევ ერთხელ თუ აღშფოთდით, არავის არ აურევია ჩემთვის ტვინი. მე თვითონ მივედი მაგ გადაწყვეტილებამდე, ზოგს კრიტიკული აზროვნება ალბათ არ ესმის რა არის და ვერც გაიგებს, მაგრამ ზუსტად კრიტიკული აზროვნების და რაღაცების ცივი გონებით დანახვის მერე, იმიტომ რომ ყველაფრის ემოციურად დანახვა არის დამღუპველი, როგორც ინდივიდისთვის, ისე მთლიანად საზოგადოებისთვის. ამ დროისთვის უკვე ახალი შექმნილი მქონდა ინსტაგრამი, რომელზეც გადავწყვიტე, რომ მაშინ უკვე ფოტოგრაფია ყოველთვის მაინტერესებდა, რაც ლაპარაკი ვისწავლე და ვინმეს უფროსების რომელიმე მობილურს რო ავიღებდი. ყოველთვის ეს რაღაცა მოთხოვნილება მქონდა, რომ საინტერესო ვიდეო გადამეღო და თან ჩემ თავს უსწორებდი, ესე ვთქვათ, უფრო საინტერესო როგორ უნდა გამეხადა მე თუ ვიდეოს გადავიღებდი. ფოტოებსაც იგივე. 16 წლიდან რომ რაღაცები რო გადავიღე და უკვე ფერები რო დავამუშავე, იმდენად მომეწონა რაც გამომივიდა, რომ ამ ინტერესსაც, ესე ვთქვათ, ბოლომდე მივაწექი. შესაბამისად გადავწყვიტე, რომ ინსტაგრამი მქონოდა ფოტოგრაფიისთვის და ამ რაღაცაი ადამიანებში რაღაც განწყობა რო გამოიწვიოს, ასე ვთქვათ. ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული უსახო faceless კონტენტი რომ მქონოდა, ესე მქონდა უკვე გადაწყვეტილი და ნელ-ნელა უფრო მეტი იდეაც მქონდა მაგ ხრივ. მაგავე პერიოდში მომივიდა თავში რაღაც ესეთი ფოტო პროექტების იდეაც, თან მაშინ TikTok-ი არ არსებობდა და გამოდის რომ არ ვიცი დავასწარი თუ რაღაც ეგრე გამოდის ეთყობა, რომ ამ ფოტოებზე უნდა ყოფილიყო დადებული მუსიკა. მაშინ Facebook-საც არ ქონდა ეგ ფუნქცია, ჯერ რა თქმა უნდა, მეგონი ჯერ არ ვიცი Instagram-ს ქონდა და შეიძლება TikTok-ზე იყო ეგ პირველად, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეგ რადგან TikTok-ის განვითარების ისტორია არ ვიცი, ეგეთი რაღაცები მერევა, ამიტომ ეგრე მაქვს დამახსოვრებული, რომ Instagram-ზე იყო ჯერ ეგ. უბრალოდ მე როცა ეგ მომფიქრდა მაშინ არც Instagram-ს და არც Facebook-ს არ ქონია ეგ ფუნქცია. ეს ფოტო პროექტები, ანუ დღემდე ამ იდეებს უყურებს სერიოზულად, დღემდე არ გამიკეთებია ჯერ, იმიტომ რომ რაღაც ბევრი რაღაცა მჭირდება მაგისთვის, ფონი, რაღაცა ძალიან კარგი ხარისხი, ძალიან კარგი ხარისხით უნდა გადავიღო, ასე შემდეგ, ბევრი რაღაცა არის, რაც მე პერფექციონიზმში გადამდის და მაგის გამოა, რომ ჯერჯერობით ეგ ყველაფერი არ განმიხორციელებია. მაგრამ მაგავე პერიოდში იყო ეგ, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს Facebook-ი დავიტოვე მარტო საკონტაქტოდ და აუცილებელი გვერდებისთვის, მაგალითად ეკოლოგიური მწვანე ორგანიზაციების გვერდები დავტოვე. მე თვითონ რაც მომწონდა რამდენიმე ის სულ მაქსიმუმ 30-მდე გვერდი, საიდანაც ძირითად ინფორმაციას ვიგებდი. არა ახალი ამბების, არამედ უფრო არასამთავრობო ორგანიზაციების და ესეთი გვერდები და ჩემი ოჯახის წევრების თუ კი რამე ფოტო მქონდა დადებული, ყველაფერი წავშალე, იმიტომ რომ გადავწყვიტე, რომ Facebook-ი მაგისთვის მე აღარ მჭირდებოდა. და დავიტოვე ფაქტობრივად მარტო საკონტაქტოდ და ძალიან გამიხარდა, აი დღემდე ვგრძნობ, რომ ძალიან სწორ გადაწყვეტილებამდე მივედი. აი პირველი, ესე ვთქვათ, Facebook-ის გვერდის გაწმენდის მერე ისეთი შოკირებული ვიყავი ჩემი აქტივობებით, რამდენ სისულელეს ვიწონებდი
და რამდენ აი უაზრო არაფრის მომცემ პოსტს ვაზიარებდი თურმე მაგის მერე უკვე ძალიან ესე გავაკონტროლე ეგ საკითხი რომ ვაგრძელებდი დეტოქს თუ კი მომეჩვენებოდა რომ ზედმეტი ხალხი მყავდა დამეგობრებული შლიდი იმ ზედმეტებს გვერდს სულ გადავხედავდი ბოლომდე ჩამოვყვებოდი ხოლმე რამე ზედმეტი ხوار მქონდა დატოვებული რაღაც უაზრო არაფრის მომცემი ხوار მქონდა გაზიარებული უყურებდი რამე ზედმეტი ფოტო ხوار მედო რაც მე არ მინდოდა რომ ყოფილიყო ატვირთული ასე შემდეგ რა ეგ ჩვეულებრივად ჩამიჯდა ჩვევაში და გავაგრძელე ჯგუფებზე ზუსტად ეგრე რომ არც ბევრი არ დაგროვილიყო რაც მე მჭირდებოდა მარტო ის ჯგუფები ყოფილიყო რაცა უნივერსიტეტში თუ იყო საჭირო ის ჯგუფები და რაღაცა მე რაც მინდოდა ისინი და ასე შემდეგ პანდემია ჯერ არ იყო დამთავრებული რომ ეს ჩემ პირველი smartphone რაც მქონდა გაფუჭდა ისე რომ აღდგენა შეუძლებელი იყო იმიტომ რომ Sony მქონდა და როგორც ხელოსანმა მითხრეს Sony-ს თურმე ეგ ცუდი თვისება აქვს რომ თუ გაიბერება ბატარეა და გაფუჭდება იმის გაკეთება უკვე შეუძლებელია და ზუსტად ეგ დაემართა გაიბერა რაღაცა მომსპარი იყო სრულიად უკვე დიდი ხნით ითიშებოდა ხოლმე და საბოლოოდ მოკვდა რა სანამ შემცვლელი მექნებოდა ვიყავი სრულიად უტელეფონო და ჩემთვის ძალიან სტრესული გასახსენებელია ეგ პერიოდი იმიტომ რომ სამსახური მქონდა მაშინ და მიწევდა თან სამსახურიდან დისტანციური ლექციების დასწრება და მაშინ ისე იყო რომ გარეთ რო გავდიოდი საათის კი არ ვიცოდი და უყურებდი ხოლმე ჩასარიცხ აპარატზე რომელი საათი იყო იმიტომ რომ მაჯის საათიც არ მქონდა ამიტომ პირველი რაც გავაკეთე პირველი ხელფასით ვიყიდე ჩემთვის მაჯის საათი ამიტომ ეგ პრობლემა მაინც იყო გადაჭრილი რომ აი რაღაც რომ მომხდარიყო მართალია ბევრ ადგილას არ მიწევდა სიარული მაგრამ რაღაც რო ყოფილიყო ვერც რუკაზე ვნახავდი ვერც თუ უცხოს არ გამოვართმევდი ტელეფონს ვერავის ვერ დავუკავშირდებოდი და რაღაცა ყველა ჩემ გარშემო ისე უყურებდა ამას თითქოს ეგრეც უნდა ყოფილიყო და მაინც და მაინც მნიშვნელოვანი არ იყო ჩემი პრობლემის მოგვარება არც შემოუთავაზებია არავის ტელეფონის შეკეთება არც ახლის თხოვება ასე შემდეგ და ძალიან სტრესული იყო იმითაც ეგ პერიოდი რომ აი ესეთ გულგრილობას უგრძნობდი სხვებისგან რომ სულ ერთი იყო მე ტელეფონი მექნებოდა თუ არა აი თითქოს როგორც იციან ხოლმე გამართლება თითქოს ღირსი ვიყავი რომ რაღაცა აღარ ჩაუძვრებოდი ტელეფონში და ჩემთვის დადებითიც იყო თუ რაღაცა ეგეთი და როცა ლეპტოპიც კი არ გაქვს ტელეფონში ჩაძრომ არავის არ უნდა გაუკვირდეს იმიტომ რომ დღესაც ეგრე ვარ ჯერ კიდე მაგ რეჟიმში ვარ რომ ყველაფერი რაც კი აუცილებელია ტელეფონში მაქვს ჩაწერილი და ყველანაირი აუცილებელი აპლიკაცია ტელეფონში მაქვს გადმოწერილი მოკლედ ესე წვალებაში გაიარა წელიწად ნახევარმა საბედნიეროდ მე მათხოვეს ტელეფონი არ მიყიდია ახალი არც შემიკეთებია იმიტომ რომ იმას არაფერი აღარ შეეკეთებდა იყო ისევ Sony-ს ტელეფონი და საკმაოდ ცუდად იღებდა ფოტოებს თუმცა ჩემთვის მაგას მნიშვნელობა არ ჰქონდა იმიტომ რომ ეს იყო ის მომენტი როცა მე ისევ ჩვეულებრივ სრულფასოვან ადამიანად ვიგრძენი თავი smartphone-ზე რომ აქ მიმული ეგეთი ფრაზა შეიძლება არ იყოს სასიამოვნო მოსასმენი მაგრამ ამ დროში მე მგონი არ გამემწყუნება იმიტომ რომ როგორც თქვი ბევრი მაინც და მაინც სოციალური ქსელების აპლიკაციებზე არ მაქვს არ მქონდა მაშინ გართულება ჩემი ისე თქვა შემოქმედებითად გამოხატვა უფრო მადარდებდა და ელემენტარული კონტაქტი და დარეკვა ამიტომ ხო ჩვეულებრივი ცხოვრების ნაწილია და წესით უკვე ისეთ დროა რომ არავინ აღარ უნდა ვიხდიდეთ ბოდიჩს თავარია ისე არ ვიყოთ დამოკიდებულები რომ ყოველდღიურობაში სერიოზულად გვიშლიდეს ხელს smartphone როგორც ხელსაწყო და კიდე მაგასთან დაკავშირებული ბევრი რაღაც მოკლედ 2022 წელს უკვე რაღაცა სხვანაირი პერიოდი იყო ჩემთვის საკმაოდ ბევრი რაღაცა რაც მადარდებდა ბევრ რაღაცაზე დამშვიდი პირველ რიგში რა თქმა უნდა ტელეფონიდან გამომდინარე და მაშინ ჯერ კიდე არ მქონდა ლეპტოპი ახლა მაქვს ოღონდ მეორადია და იმდენად სულად მუშაობს რომ გინდ მქონია გინდა რა ნუ ფაქტობრივად არ არსებობს რაღაცა ელემენტარული რაღაცების შესრულება შეიძლება თორე ხანდახან ამბობ ხოლმე რომ არ მაქვს ლეპტოპი მოკლედ მაშინ არ მქონდა და ტელეფონი იყო ჩემი კომპიუტერის და ყველაფერიც და
შევქმენი ჩემი Instagram ბლოგი, სადაც ვლაპარაკობ ხოლმე ფილმებზე, სერიალებზე და წიგნებზე და კიდე რაღაც სოციალურ პოლიტიკურ საკითხებზე. ყოველ შემთხვევაში რაღაც მრავალფეროვანი ნიშანი მაქვს მან და ნელ-ნელა გამოვითარა ეგ ყველაფერი. იმდენ ხანს მინდოდა ცალკე ეგ ასე ვთქვათ ბლოგის სახით რომ მქონდა გამოხატულება და ცალკე როგორც ვთქვი ფოტოგრაფიის გვერდის სახით, რომ მე რაღაც დავხვეწილიყავი და ასე ვთქვათ გამომებზეურებინა საკუთარი თავი ამის საშუალებით. იმდენ ხანს მინდოდა რომ ძალიან დადებითად ვიყავი მთელი წელი განწყობილი, რაღაცა მთლიანი წელი მახსოვს საკმაოდ კარგად დადებითად დამახსოვრდა. კიდევ იმიტომ რომ გვერდი ახალი შექმნილი მქონდა და მომემატა საკმაოდ ბევრი გამომწერი. მაშინ რაღაცა უფრო და უფრო ზემოთ მიდიოდა გამომწერების რიცხვი, დღეს რაღაცა წელს საშინლად არ მომწონს Instagram-ი და არც Instagram-ის ალგორითმს არ მომწონვარ იმ რაღაცას როვდებ ხალხი რომ არ ალაიკებს და მაინც და მაინც ინტერაქცია რომ არ აქვს კონტენტთან Instagram-ი წყვეტს, რომ ესე იგი მე არ ვარსებობ თუ რაღაცა ეგეთი. და სტორებსაც კი როცა ვტვირთავ, ანახებს არა ყველას, არამედ მინიმალური აი 5 თუ 6 კაცს ანახებს სტორის. ეს რაც 17 წლის ამ ვიფიქრე ამ დეტოქსის დროს და როგორც მქონდა ეს გაცნობიერება კონტენტზე, ისევ გამომყვა და ისევ მაგ დამოკიდებულებით ეგ მიდგომა მქონდა ნებისმიერ კონტენტთან. მაშინ ჩამოყალიბდი ასე ვთქვათ როგორი კონტენტი მინდოდა მე თვითონ რომ დამენახა. Facebook-ზე უკვე მქონდა განსაზღვრული რა კონტენტიც იქნებოდა, ძირითადად რაღაცა სოციალურ, პოლიტიკური, რაღაცა საგანმანათლებლო და საკონტაქტო ფუნქცია რა და Instagram-ზე უფრო ჩემ Instagram ფიდზე რომ შემოვიდეს ვინმე ერთ ინფლუენსერსაც ვერ ნახავთ, არავინ არ ჭაჭანებს, ძირითადად უსახო კონტენტი მაქვს გამოწერილი, რაც საშუალებას მაძლევს რომ თუნდაც რამდენიმე წუთი ზედმეტიც რომ შევყვე Instagram-ს და ცოტა რომ სკროლო მაგალითად ან შენახულ პოსტებში რომ გადავიდე, საერთოდ არ მაქვს როცა გამოდინა Instagram-დან არ ვარ გაღიზიანებული. და რა თქმა უნდა გავაგრძელე იმის მონიტორინგიც როგორ ყვალს ვტოვებდი სოციალურ ქსელებში და დროდადრო Facebook-საც ისევ მივაკითხავდი ხოლმე, გავწმენდდი. მე 2022 წლის ბოლოს შევქმნი პოდკასტი, უკვე YouTube-ზეც არხი მინდოდა თუ არა შემექმნა, ასე თუ ისე ჩამოყალიბებული ვიყავი და სხვათა შორის YouTube არხიც, მაგიტომ არ მინდოდა ჯერით თავი დავამბობდი, რომ YouTuber-ი არ ვიქნებოდი, იმიტომ რომ არანაირი იდეა არ გამოჩნდა, მაგრამ მე მერჩვენა, რომ მაყურებელი ყოფილიყავი, ვიდრე შემქმნელი რაღაცის და მეგონა რომ ყოველთვის ეგრე გაგრძელდებოდა, მაგრამ რაღაცა მომენტი იყო, როცა რაღაცა გადაიჭრა ჩემ თავში რაღაცა ნატურა ამენთო, პოდკასტი იყო ერთი ნატურა და მეორე ნატურა იყო YouTube-ი, იმიტომ რომ მივხვდი რომ ის რაც მოვაფიქრდა და ჩემი თავი რაღაცა ვთქვათ ვიდეოში წარმოვიდგინე, მოუხდებოდა ზუსტად ვიდეო ფორმატს, რომელსაც ვერ გავაკეთებდი Instagram-ზე. მაგიტომაც არ ვაკეთებდი თავიდან YouTube არხს არ ვქმნიდი, იმიტომ რომ დასაწყისში რაც ვახსენე, არ მინდოდა რომ ბევრ პლატფორმაზე ვყოფილიყავი გაერთიანებული და ვიფიქრე რომ თუ მაინც და მაინც რამის ჩაწერა და გაკეთება მინდა, იქნებ Instagram-ზეც შევძლო მეთქი, მაგრამ რამდენჯერმე რო ვცადე, ხანგრძლივი ვიდეოები არაფრით არ აიტვირთა. ყველაფერი ვცადე, მაგრამ მაინც და ამიტომ ჩამოვედი იმ ვირიდან, რომელზეც ვიჯექი და შევქმენი ფაქტობრივად ორივე არხი, იმიტომ რომ ახლა ორი არხი მაქვს. Instagram-ს რაც შეეხება გამომწერების რაოდენობა თავიდან იზრდებოდა, იქიდან გამომდინარე რომ ალბათ ახალი გვერდი რო იყო და რაღაცა ვიდეოები 4 ნიშნა ნახვაზე წავიდა, სულ ახალი შექმნილი რო იყო გვერდი. ასე ვთქვათ, უფრო მეტი ხალხი ხედავდა და ვინც იყო გამომწერი, იმათგანაც უფრო მეტი პროცენტი ხედავდა, რაც დღეს არ ხდება და ნაწილობრივ არის ეგ ალგორითმის ბრალი რა და ნაწილობრივ ჩემიც, იმიტომ რომ ეს რო არ შევდივარ ხოლმე თვეობით სოციალურ ქსელებში, კონტენტი კი ვიცი რაც უნდა დავდო, მაგრამ ესე ვთქვათ თავი რომ მოუყარო დიდი ხანი მჭირდება ხოლმე და ესე ვთქვათ რეგულარული სტაბილური ატვირთვის ატვირთვა არ მაქვს და მაგიტომაც ხდება ეგრე. მაშინ ესე არ იყო და ესე ვთქვათ სწრაფად მოიმატა გამომწერება. ნუ სამნიშნა რიცხვს არ გასცდენია, მაგრამ ყველაზე მეტი რაც მყოლია Instagram-ზე გამომწერები იყო 242. მეგონა რომ ესეც გაგრძელდებოდა რაღაც სულ მომატება. ხანდახან არის ხოლმე რაღაც უცნაური, არ ვიცი ხუებსაც შემოჩნევიას თუ არა, შეიძლება მე რო ცოტა მყავს მაგიტო ჩანს ეგრე. ესე იგი, რაღაცას რო დავდებ
მინიმუმ 3-4 გამომწერი მაკლდება იმ პოსტის დადებისთანავე და თუ საერთოდ არ შევდივარ და არაფერს არ ვდებ, მაშინ მევაწებიან ხოლმე გამომწერები. ეგ არის ძალიან უცნაური, რაც დღემდე 4 წელია გვერდი მაქვს და დღემდე არის შენარჩუნებული. ეგ არ ვიცი, მაგის მიზეზი რა არის, ძალიან უცნაურია. ცოტა ხანი რო გავიდა კიდე, უკვე შევხედე, რომ რაღაცა სტაგნაცია ქონდა. ერთ და იგივე რიცხვზე იყო გაჭედილი ტრიალები და თან ეხა იმასაც ყოველთვის ვცდილობ, რომ რიცხვებზე არ ვიყო გადართული. რაღაც მომენტში ანალიტიკაშიც არ შევდივარ ხოლმე, რომ რაღაცა მით უმეტეს ობსესიურ კომპულსიურ აშლილობა მაქვს, რამაც შეიძლება რომ ჩაიჭიროს რიცხვებზე ჩაციკულაც, ასე ვთქვათ, და ეგ შეიძლება იყოს ძალიან დამანგრეველი. იმიტომ რომ ზემეთი ფოკუსირება მოხდეს ჯერით მაგის გამო, მაგრამ მართლა მაინტერესებდა და უკვე კითხვა მაწუხებდა, რატო იყო ერთ და იგივე რიცხვზე გაჩერებული. და რო შევხედე რომელიღაც ახალი გვერდები, რომლებსაც შექმნიდან 1 თუ 2 თვეში 4 ნიშნა რიცხვებზე ავარდნენ გამომწერების მხრივ და საკმაოდ ვირუსულად გაუვარდებოდათ ხოლმე ვიდეოებიც, სხვათა შორის რო ამბობენ ხოლმე აუცილებლად კარგი ხარისხით თუ უნდა იყოს ჩაწერილიო, ბევრი ეგეთი არ იყო, საკმაოდ ცუდი განათებით და რაღაცა ტელეფონის ჯანჯღარებ და ისე ქონდათ გადაღებული და მაგან გამოკვირვა ზუსტად, ეხლა შენ ესე ვერ განსაზღვრავ ხალხს რა მოეწონება და ვერავის ვერ უკარნახებ რა რომელ გვერდებს გაყვნენ. მქონდა ეგეთი განწყობა, რომ გვერდის გამომწერები უფრო მოიმატებდნენ. რაღაც მომენტში ძალიან გამაღიზიანა ამან და თან იმაზეც დაკვირვებული ვიყავი, რომ ზედმეტ ობსესიაში არ გადამივიდეს მეთქი ეს რიცხვების ის. და პირველი შემთხვევა იყო მაგ დროს, რომ იმ დღეს ესე ვთქვათ 2 თვე გამოვუშვი, გავნიავდი, ინსტაგრამიდან გამოვედი და საერთოდ აღარ შევსულ ვარ 3 თვის განმავლობაში, არაფერი აღარ ამიტვირთავს და არ შევსულ ვარ. ეს იყო რაღაცა ჩემთვისაც ძალიან გასაკვირი, იმიტომ რომ პირველი შემთხვევა იყო, როდესაც სოციალურ ქსელში ამდენი ხანი არ შევედი, ქოს რაღაცა გაიწმინდასავით და რაღაც ზედმეტი ტვირთი მომშორდა. და არა მარტო აღარ შევედი ინსტაგრამზე, ვინც მყავდა, იმათი 60% წავშალე. Pinterest ძალიან კარგი ალგორითმი აქვს და ინსტაგრამს ძალიან ცუდია, ის საერთოდ აღარ მომწონს, უკვე სტაბილურიც რო იყო და სტაბილურადაც რო ატვირთო, ესე მგონია, რომ თუ პატარა გვერდი გაქვს, ფაქტობრივად არ გაგახარებს რა. ეს რაღაცა დეტოქსი და ინსტაგრამიდან საერთოდ გამოსვლა რამდენიმე თვით ძალიან მომეწონა. მივხვდი, რომ ამის საჭიროება უფრო ხშირად იყო ჩემ ცხოვრებაში. მაგ დეტოქსის გარდა კიდევ ერთი რაც იყო, ის არის, რომ ქართველი ინტერნეტ მომხმარებლები არიან ზღვარგადასვლად აგრესიულები, რაც უბრალოდ ფსიქიკაზე ისე მოქმედებს, რომ რაღაც მომენტში მაგის წაკითხვა არც მგონია, რომ ვინმეზე დადებითად მოქმედებდეს. მაგრამ ჩემნაირ ადამიანებს, რომლებიც ნევროლოგიურად უფრო სენსიტიურად ვართ მოწყობილების შეგრძნებების მხრივ, მოქმედებს ფიზიკურადაც. შესაბამისად, ეს არის კიდევ ერთი მიზეზი, რომ ეს საერთოდ ამდგარიყავი და კომენტარების კითხვა ამეკრძალა ყველგან. კომენტარებს, რომ იმდენად ჩვევაში ჩამიჯდა ეგ, თავიდან რომ მაინც რომ გამეხსნებოდა ხოლმე შემთხვევით, რომ ესე ვთქვათ, გეგონება რამე მნიშვნელოვანი ინფორმაციას გამოტოვებ, თუ ვიღაცების გინება არ წაიკითხე. და ყველანაირ კონტენტზე ეგრე არიან ეგენი. თავიდან დანაშაულის გზნობა მქონდა, რომ რამდენჯერმე დავარღვი, ასე ვთქვათ, ჩემივე აკრძალვა. მაგრამ მე ნელ-ნელა ძალიან კარგად ჩამიჯდა ჩვევაში და დღესდღეობით ესე ჩვეულებრივად ერთადერთი YouTube-ზე ვაძლევ ჩემ თავს უფლებას, რომ ხანდახან ზოგ მანდაც თავს ვიყავებ ხოლმე ხშირად, მაგრამ ქართულ კონტენტის ქვემოთ კომენტარების კითხვაზე ნამდვილად ვიყავებ თავს. Pinterest-ი რო ახალ გადმოწერილი მქონდა, რაღაცნაირად Pinterest-ით ჩავანაცვლე Instagram-ი და Facebook-ი. გარდა მაგისა დავიწყე ტელეფონში ფილმების ყურება და პერიოდში გადმოწერე საბა რიდერიც და დავიწყე ტელეფონში კითხვაც, Kindle-იც ახალი გადმოწერილი მქონდა მაშინ და მაგაზეც იხარჯებოდა დრო, შესაბამისად მაგ აპლიკაციებში გატარებულმა დრომ უფრო ამოიწია ზემოთ. მაგის მერე, როგორც კი ცოტა გადაცდება ხოლმე Instagram-ის დრო მაგ აპლიკაციებს, იმდენი ხვდები, რომ რაღაც არის შესაძლებელი და უბრუნდები ხოლმე ჩვეულებრივ რეჟიმს. კიდევ უფრო ნაკლებად მოწყვლადი რო იყო სოციალურ ქსელებში, როცა შედიხარ, უბრალოდ არ უნდა სკროლო. შესაბამისად კომენტარების კითხვის გარდა მე სკროლვაც ავიკრძალე. მირჩევნია, რომ
თუ მაინც და მაინც ტელეფონი მჭირდება რაღაცის მოსასმენად გამოვიყენო, პოდკასტს მოусმინო, ან ვიდეოს მოусმინო, ისე რომ ტელეფონს არ შევხედო, ან მოусმინო მუსიკას. და თუ არაფერს არ უსმენ, მაშინ ტელეფონს უბრალოდ არ ამოვიღებ. იმ შემთხვევაშიც კი თუ საათის ნახვა მჭირდება და საათის დახედვა მინდა, საათსაც არ უყურებ, მიჩვენია რომ რაღაცა ისევ რაღაცა სადმე ტაბლოზე ან სადმე შევხედო საათს, ან მაჯის საათზე დავიხედო. განსაკუთრებით თუ სკვერში ვარ, თუ გარეთ ვსეინობ და რაღაცა ფოტოებს ვიღებ და ასე შემდეგ. და ეხლა წეღავ ნახე, მაინც შემოწმე. Instagram-ში გატარებული დრო მაქვს კვირაში საშუალოდ 2 წუთი, მეტი არა. და ვისაც გაწუხებთ სოციალურ ქსელებზე დამოკიდებულება, იმავეს გისურვებთ, რომ სოციალური ქსელები აღარ იყოს თქვენი ენერგიის, აი რაღაც ტყუილად ხარჯველი. ერთ-ერთი ბოლოს რაც უნდა ვახსენო კიდე არის ის, რომ თავარია ეს TikTok-ი, განსაკუთრებით ვისაც აქვს TikTok-ი, Instagram-ი, Facebook-ი, რომ არ იყოს როგორც ტელეფონს რაღაცა homepage-ს გახსნი, პირველი მაგას არ უნდა ხედავდე. მენიუში სადმე ისეთ ფაილში უნდა გქონდეს, რომ გადამალული იყოს და რაც შეიძლება ბევრი, ესე ვთქვათ, ძებნა და ბევრჯერ გადასკროლვა გიწევდეს, რომ მოძებნო, იმიტომ რომ twins ეს დაამახსოვრდება როგორც რაღაცა რთული პროცესი და ეს გამოიწვევს იმას, რომ უფრო დაგეზაროს იმ ქსელებში შესვლა. მოკლედ უკვე მგონია, რომ მთელი დღე ამ ყველაფერზე ვლაპარაკობ. რაღაცა ბევრი დრო დამეხარჯა, მაგრამ არა უშავს. იმედია საინტერესო მოსასმენი იყო და ეს გახლავთ ჩემი, ესე ვთქვათ, რაღაცა მოკლედ განხილვა, მოკლედ თუ გზლად არ ვიცი, განხილვა რა გზა გავიარე და რა ურთიერთობა მაქვს სოციალურ ქსელებთან. თავს მიხედეთ აუცილებლად ძალიან ბანალურად ჟღერს და ხმამაღლა ეხლა დაუკვირდი რომ არც რა მithქვამს ეს ფრაზა, მაგრამ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად, მაგას ვგრძნობ. არ დავრჩებით ესე გაჭირვებულ და საშინელ მდგომარეობაში, აუცილებლად გამოვალთ აქედან, იმიტომ რომ უარესებიდანაც გამოვსულვართ. პინგვინმა თქვენთან მოკითხვა დამაბარა. აბა კარგად.